გაეროს უტოლბულთა უმაღლესი კომისარიატის ინფორმაციით, ომის დაწყების შემდეგ უკრაინა დატოვა 4 მილიონმა ადამიანმა. ყველაზე მეტი მოქალაქე პოლონეთმა შეიფარა. პროცესი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. შესაბამისად, როგორც გაეროს უტოლბულთა უმაღლესი კომისრის ოფისში აცხადებენ, მასშტაბური ჰუმანიტარული კრიზისი ყოველ წამიერად იზრდება. რუსეთის მსგავსი ხელწერის შედეგად საქართველოში ჯერ 90-იანი წლების დასაწყისში, შემდეგ კი 2008 წლის ომის შემდეგ ასობით ათასმა მოქალაქემ დაკარგა საკუთარი საცხოვრებელი და დევნილად იქცა. გადაცემაში ახლა მშვიდობისა და კონფლიქტების მკვლევარი ელიკო ბენდელიანი შემოგვიერთება. აქვს თუ არა ალტერნატივა სამშვიდობო პოლიტიკას, როგორ უნდა მოაგვაროს საქართველომ ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი, როგორია იქ მცხოვრებთა განწყობები და დევნილების ხედვა, რას გვეუბნება დაგეგმილი რეფერენდუმი სამხრეთ ოსეთში, რომელიც რუსეთთან გაერთიანებას გულისხმობს? სწორედ ამ თემებს მიმოვიხილავთ სტუმართან ერთად. ელიკო უკვე ხაზია, როგორც ვიცით. გამარჯობა ელიკო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშვიდობისა ელიკო, მადლობა კიდევ ერთხელ და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე უნდა ვისაუბროთ. იმ საკითხზე, რაც თვითონ ჩვენ ქალაქის აწუხებს, თუმცა დასაწყისში ჩვენ სამშვიდობო პოლიტიკა უნდა მიმოვიხილოთ და ბოლო განცხადება აუცილებლად ნაკითხოთ ოკუპირებულ ცხინვალში განახლებული დისკუსიის შესახებ, რუსეთთან გაერთიანების შესახებ. თქვენ რას ფიქრობთ აღნიშნულ დისკუსიასთან დაკავშირებით და ეს საკითხი აქტუალური სწორედ ამ პროცესში, ამ მოვლენების ფონზე რატომ გახდა? სწორედ აღნიშნეთ ჩვენ, რომ ეს არ არის ახალი, პრინციპში მოხდა თემის ხელახლა განახლება და ჩვენ ბოლოწლებია ხშირად ვსმენია დეფაქტო ხელისუფლების მხრიდან მათი სურვილი გაერთიანებულიყვნენ რუსეთთან, თუმცა ყოველთვის ამ განცხადებების შემდეგ არ იყო ხოლმე პასუხი რუსული მხრიდან და პრინციპში ყველამ ვიცოდით, რომ სამხრეთ ოსეთში სურვილი იყო და ისინი აფხაზეთისგან განსხვავებით ნაკლებად ხედავდნენ საკუთარ თავს, როგორც თქვათ, რაღაც დამოუკიდებელ ერთეულს. ის თუ რატო გახდა დღეს ისევ აქტუალური ეს საკითხი, შეიძლება რამოდენიმე მიზეზი აქვს. ერთ-ერთი ეს არის მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნები, მეორე ეს რა თქმა უნდა შეიძლება უკავშირდებოდეს იმას, რომ რუსული მხრიდან გაჟღერდა რომ იმ დონაციას ბიუჯეტში, რასაც ისინი ყოველწლიურად აძლევენ აფხაზურ და ოსურ დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებს აღარ გადაერიცხებას და წლებთან ერთად ეს შემცირდება. ბუნებრივია, რაც იმას ნიშნავს, რომ სრულიად რესურსის გარეშე რჩებიან და შეიძლება ესეც იყო ერთ-ერთი მოტივაცია, რატომაც განაახლეს ამაზე საუბარი. თუმცა ასევე დამატებით შეიძლება ითქვას, რომ ამჯერად რუსული მხრიდანაც მხარდაჭერა პოვა ამ ინიციატივა, რაც იმაზე გვაფიქრებინებს, რომ შესაძლებელია უკრაინის მოვლენების ფონზე რუსეთმა გადაწყვიტოს, რომ ხა არის სწორედ ის დრო, როცა ღირს ამ გადაწყვეტილების მიღება. მოკლედ მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს, თუმცა ერთი რამ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ასევე ჩვენს კოლეგებთან, ვიცით რა ცხინვალში არსებული განწყობები. ესე ვერ ვიტყვით, რომ ცალსახა ყველა ბედნიერია იმით, რომ ესეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. თუმცა ესმით რა, რომ დამოუკიდებლობის რაღაც რესურსი არ გააჩნიათ, ხო, ეს მათი ერთ-ერთი გამოსავლად ხედავენ ამას, რომ ეს იქნებოდა მათი ეკონომიური, რაღაც სოციალური კეთილდღეობისათვის ერთ-ერთი ესეთი წინგადადგმული ნაბიჯი. დიახ ელიკო, თქვენ წლებია უკვე ამ მიმართულებით მუშაობთ და სწორედ სამშვიდობო პოლიტიკის მნიშვნელობის შესახებ უნდა გავაგრძელოთ ერთგვარად საუბარი. რატომ არის კონფლიქტის სამშვიდობო გზების უალტერნატობის შესახებ? როგორია თქვენი პოზიცია საკითხთან მიმართებით? იცით ასევე განწყობები ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რისი თქმა შეგვიძლია ამ ეტაპისთვის? რატომ არის ეს გზა გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი და როგორია განწყობები ადგილ? ჩემი პოზიცია ცალსახა არის. მე მიმაჩნია, რომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს და ნებისმიერ შემთხვევაში ერთადერთი გზა, რითიც ჩვენ შეგვიძლია კონფლიქტების მოგვარება ამ მიმართულებით რაღაც პროგრესის მიღწევა, ეს არის მხოლოდ სამშვიდობო მიმართულება.
საქართველოს პრინციპში ქართულ მხარეს არაერთხელ განაცხადა ამის შესახებ, რომ მხოლოდ მშვიდობიან გზას ვირჩევთ კონფლიქტების მოსაგვარებლად. მათ შორის თავის დროზე პრეზიდენტის განცხადება იყო, პარლამენტის მიერ იყო დამოწმებული, თუმცა მიუხედავად ამისა, აფხაზეთში და ოსეთში მუდმივად იყო შიში იმისა, რომ ქართველები რაღაც ერთხელ შეიძლება რაღაც რევანშისტული განწყობებით რაღაც მოუბრუნდნენ და ისევ ომი იყოს. ეს შიში 2008 წლამდე იყო უფრო ძლიერი, 2008 წლის შემდეგ, მას შემდეგ, რაც რუსული ბაზები განთავსდა ამ ტერიტორიაზე, თითქოს ნაკლები იყო, თუმცა მუდმივად ეს განხილვის თემა იყო. მითუმეტეს, რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს საზოგადოებები გარკვეულწილად ტრავმირებული საზოგადოებებია და ეს ასევე რაღაც მტრის ხატი შიდა პოლიტიკური რაღაც მიზნებისთვისაც იყო ხოლმე გამოყენებული. დღეს აი ისევ ძალიან აქტუალური გახდა ომის საფრთხეები. მათ შორის ყარაბახის მოვლენების დროსაც იყო ეს შიშის განცდა და დღეს უკრაინის მოვლენების ფონზე ეს შიში კიდევ უფრო გაზრდილია. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? ალბათ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ცალხასათხად მკაფიოთ და არა ერთხელ უნდა განვაცხადოთ, რომ როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები ჩვენს ირგვლივ, ჩვენ არ ვაპირებთ ძალისმიერი გზით ტერიტორიების დაბრუნებას, რადგან ჩვენთვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო, კონფლიქტის მეორე მხარეს არიან ადამიანები, ვინც ჩვენთვის ძვირფასი არიან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არაერთგზით დავაფიქსირო და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს საზოგადოებრივი კონსენსუსი. არა მხოლოდ ხელისუფლების ან კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მხრიდან, არამედ საზოგადოების მხრიდანაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორი მესიჯები იქნას გაგზავნილი მეორე მხარეს, რადგან თუ ჩვენდობის აღდგენაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ოდესმე უნდა შევძლოთ მშვიდობიანი თანაცხოვრება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთის არ გვეშინოდეს, ერთმანეთთან საუბარი შეგვეძლოს, ერთმანეთთან კომუნიკაცია შეგვეძლოს და ყოველდღიურად უნდა შევეცადოთ, რომ აი ეს უსაფრთხოების განცდა შევუქმნათ ერთმანეთს, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ რა თქმა უნდა ჩვენ მხარესაც უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს და ამაზე უფრო აქტიურად უნდა ვისაუბროთ. ელიკო, თქვენ არაერთი კვლევისათვის სამუშაო შეხვედრების ფარგლებში ქონიათ ურთიერთობა დევნილებთან და საინტერესოა თქვათ მათი ხედვა როგორია, თუნდაც საკუთარ სახლებში დაბრუნების, როგორ უყურებენ ისინი ამ პროცესს გასაგებია, ჩვენ თანხმდებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს სამშვიდობო მოლაპარაკების ფონზე, თუმცა მათი მოლოდინები რა არის, რა გზები წარმოუდგენიათ მათ საკუთარ სახლებში დაბრუნება ამ შემთხვევაში? ბუნებრივია, დევნილები არის ის ჯგუფი, რომელსაც აქვს ყველაზე მეტი ლეგიტიმაცია, ალბათ გარკვეულწილად, და დიდი მოტივაციაც ამ თემის მიმართულებით იყვნენ ჩართულები. წლების მანძილზე დევნილები განიხილებოდნენ როგორც რაღაც შედარებით აგრესიული ჯგუფი და იგივე თქვათ კონფლიქტის მეორე მხარეს მყოფი ადამიანებისთვისაც ესეთი რაღაც განცდა იყო ხოლმე, რომ რაღაც ყველაფრის ფასად სახლში დაბრუნების რაღაცა სურვილის მქონე ჯგუფია. რეალობაში კი მე ძალიან ბევრს მუშაობ დევნილებთან, თავადაც დევნილი ვარ და შემიძლია გითხრათ, რომ დევნილები არიან სრულად სამშვიდობოდ განწყობილები, ვინ და სწორედ დევნილებმა იციან რა რთული გზა გამოიარეს და რა მძიმე შედეგები მოაქვს შეარაღებულ დაპირისპირებას კონფლიქტს და ამიტომ ჩემი დაკვირვებით შემიძლია გითხრათ, რომ თამამად გითხრათ, რომ დევნილთა სრული უმრავლესობა სწორედ სამშვიდობო გზებს ეძებს და ამ მხრივ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ მნიშვნელოვანია ამ დევნილების რესურსი კიდევ უფრო გავააქტიუროთ დობის აღდგენის პროცესში, მშვიდობის მშენებლობის პროცესში, რადგან ეს ადამიანები არიან უნიკალური რესურსის მატარებელი, უნიკალური ინფორმაციის მატარებლები და ნამდვილად სამშვიდობოდ განწყობილი, რაც მთავარია. მე ვერ ხედავ და მიმაჩნია, რომ ეხა შეიძლება ერთეული შემთხვევები არის, თუმცა თუ ესე როგორც ჯგუფზე საუბრობთ, დევნილები ნამდვილად არ არიან განწყობილი რაღაც რევანშისტულად და არ აქვთ სურვილი, რომ რაღაც ძალისმიერი გზით მოხდეს ამ პრობლემის გადაჭრა და მოგვარება. მათი სურვილი თუნდაც საკუთარ სახლებში დაბრუნების ბუნებრივია, თუმცა ეს არ არის, რომ ნებისმიერ ფასად უნდათ, რომ ეს მოხდეს.
ელიკო, აუცილებლად უნდა გკითხოთ შიშზე და უსაფრთხოების განცდაზე საუბრობდით წაღან. აღნიშნეთ, რომ შიში იმატებს მიმდინარე ომის პარალელურად თუ სხვადასხვა კონფლიქტის პარალელურად და მნიშვნელოვანია, რომ იყოს ერთგვარი უსაფრთხოების გარანტია და განცდა ჩვენი მხრიდან. შესაბამისად, საინტერესოა თქვენ როგორ შეაფასებდით სახელმწიფოს ხედვას და იმ გზავნილებს, რაც დღეს არის ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და როგორი გზავნილები უნდა იყოს, რეალურად როგორი მესიჯები, განწყობები არის სასურველი, რომ გაჟღერდეს უფრო ხშირად. კი, მეტად მადლობა. სანამ თვითონ მესიჯებზე გადავიდოდი, და უნდა ვთქვა, რომ აი შიში, რაზეც საუბრობდით, შეიძლება ითქვას, რომ ორმხრივია. ეს დღეები მომიწია და მათ შორის ვიყავი გამყოფი ხაზის გასწვლივ მცხოვრებ ადამიანებთან და მათაც აქვთ ეს შიში და სამწუხაროდ რაღაცა თამდევი გახდა ჩვენი ცხოვრების ნაწილი და ეს შიში. რაც შეეხება მესიჯებს ჩვენ ზუსტად ერთი კვირის წინ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა, სამოქალაქო აქტივისტებმა, ვინც ამ თემაზე ვმუშაობთ, ერთობლივი მიმართვაც გავავრცელეთ, სადაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ხელისუფლების მხრიდან განსაკუთრებით კაფიოდ დაფიქსირდეს ის, რომ ჩვენ მხოლოდ სამშვიდობო გზებს ვეძებთ და არანაირ ძალის მიერ გზებს და ამავე დროს დაფიქსირდეს ჩვენი მზაობა ხარი დავუჭიროთ იმ ადამიანებს ეკონომიური სირთულეების დაძლევაში, სხვადასხვა სირთულეების დაძლევაში, რაც სავარაუდოდ და დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში დაუდგებათ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს სხვადასხვა მიზეზების გამო. უნდა ითქვას, რომ რამოდენიმე პიროვნებისგან, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან გაჟღობდა ნამდვილად, რომ ისინი დაადასტურეს, რომ არიან ამ მიმართულების მხარდამჭერები, თუმცა მგონია, რომ კიდევ და კიდევ არაერთხელ სხვადასხვა ტრიბუნებიდან ჩვენ ხაზზე უნდა გავუსვათ ამას, რადგან როგორც თქვენ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ერთი მხრივ, რომ ეს იყოს ძალიან კარგი. დიახ, ელიკო, მნიშვნელოვანია ასევე ისიც თქვათ, რომ სწორედ ზალკალიანის განცხადებაც ვიხილეთ ჩვენ საგარეო საქმეთამისი, რომელმაც ძალიან კონკრეტულად თქვა, რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ მშვიდობის და მოლაპარაკების გზით განვიხილავთ. თქვათ, ამ შემთხვევაში ოკუპირებულ ტერიტორიასთან მიმართებაში რა დამოკიდებულება ექნება და გამორიცხულია ნებისმიერ ტიპის სამხედრო დააპირისპირება, რაც თავის მხრივ მნიშვნელოვანია, როგორც აი ჩვენი საუბრის ერთადი თემაც იყო. ხო, რა თქმა უნდა, მშვიდობის, სამშვიდობო პოლიტიკა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენს საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ, მშვიდობას გისურვებთ. ელიკო ბენდელიანი, მშვიდობისა და კონფლიქტების მკვლევარი იყო, #stumare.